ჩვენ მაგუნდმა მარტვილის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელი მოიარა. მონიტორინგის საფუძველზე დადგინდა, რომ თხილის ბაღებში დაავადებები გვალვამ და ძლიერმა ქარმა გამოიწვია. ამიტომ ამ მონიტორინგის მიზანი თხილის სტრესიდან გამოყვანა იქნება. მდგომარეობას რაც შეეხება თხილში, ალაგ-ალაგ არის სოკოვანი დაავადება ნაცრის გავრცელების კერები, რომლის წინააღმდეგაც ჩვენ დაგვეგმეთ ბრძოლის ღონისძიება. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ პრობლემა დღესდღეობით რაც დგას, დღეს არის 12 ივნისი, ეს არის გვალვა, ვინაიდან არის არ ყოფილა რამდენიმე კვირა არის წვიმები, შესაბამისად ნაყოფის გული ვერ ვითარდება ისე, როგორც უნდა იყოს განვითარებული. ასევე აღინიშნება მცენარეზე სტრესული მომენტები გვალვისგან. ჩვენ ხედავთ, რომ მცენარეები არის ბიდის სიყვითლეში, რაც გამოწვეული არის მაღალი ტემპერატურით. ამიტომ და ასევე უნდა ითქვას, რომ რამოდენიმე დღის წინ იყო ძლიერი ქარები, რამაც გამოიწვია ნაყოფის გაცვენა და ასე ვთქვათ, მცენარის დაზიანება და სტრესვა. ამიტომ ჩვენ დღეს დავგეგმეთ ღონისძიებები, რომელიც მიმართული იქნება ერთის მხრივ, როგორც სოკოვანი დაავადება ნაცრის წინააღმდეგ, ასევე სიდამპლის წინააღმდეგ, ვინაიდან ამ პერიოდში უკვე შეინიშნება ასევე სიდამპლის ნიშნები ნაყოფზე, სიმპტომები. შესაბამისად, ერთის მხრივ გეგმავთ ჩვენ ჩავატაროთ წამლობა, კომპლექსურად დავამზადოთ ხსნარი, რომელიც იქნება ფუნგიციდების, ინსექტიციდების და ადიუვანტის ნაზავი და მიმართული იქნება მავნებელ დაავადების წინააღმდეგ, როგორიც არის ნაცარი, სიდამპლე, ასევე ფაროსანა და სხვა კომპლექსური მავნებლების წინააღმდეგ. ხოლო მეორე მხრივ გვალვისგან გამოწვეული სტრესის მოხსნის წინააღმდეგ დავგეგმოთ შესხურება, რომელიც იქნება ფოთლოვანი გამოკვების სახით. ასევე მოამზადოთ ბიოსტიმულატორების ბაკური ნაზავი, რომელშიც გამოყენებული იქნება ტერასოროფოლიარი, მულტიმასტერი და აუცილებლად ბლეკჯეკი და ჩატარდება ფოთლოვანი შესხურება. ესე იგი, ამ ეტაპისთვის, ამ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, ძირითადად თხილის ნარგავობებში ამ რაიონში არის ეს პრობლემები, რაც ვნახეთ. ჩვენ ვაჩვენეთ კადრით ნაცრის სიმპტომი სოკოვანი დაავადების, რომელიც ფოთოლზე თუ რა სიმპტომით იყო აღნიშნული და როგორ, მაგრამ გავიმეორებ კიდევ, რომ ჯერ არ არის მასიურად, არის სიმპტომები ალაგ-ალაგ ბახში და ასევე სიდამპლის. სიდამპლე მინდა ეხლა გაჩვენოთ თქვენ, როგორ გამოიყურება ნაყოფზე. დანარჩენი უკვე ამ მდგომარეობისთვის მავნებელ დაავადებების კუთხით პრობლემა არ არის, იმიტომ რომ აქ კონკრეტულად ამ ბაღებში, სადაც დღეს ვიმყოფებით და დღეს მოვახდინეთ დაკვირვება, შეინიშნებოდა მავნებლები, როგორიც იყო ბუგრი, შეინიშნებოდა დაავადება, როგორიც იყო ჭრაქი, მაგრამ დღეს ვხედავთ, რომ ამ კუთხით არის, ასე ვთქვათ, სუფთა, ფოთოლი არ არის პრობლემა, მაგრამ წამოვიდა უკვე, როგორიც არის ნაცარი და წამოვიდა, როგორიც არის სიდამპლე. გასულ მონიტორინგზე ბრძოლა ძირითადად მავნებლის წინააღმდეგ ხორციელდებოდა. დღეს ამ მხრივ ბაღი სუფთაა. აგრონომების მიერ შერჩეული პრეპარატებით მონიტორინგი სტრესის დამარცხებაზე და ბაღში სიდამპლისა და ნაცრის სამომავლოდ გავრცელების შესაჩერებლად იქნება მიმართული. რაც შეეხება თვითონ მცენარის მდგომარეობას და დასტრესვას, ეს გამოწვეულია, როგორც აღნიშნეთ, ქარისგან, რომელიც რამოდენიმე დღის წინ იყო და გამოწვეულია გვალვისგან. ამიტომ აუცილებლად უნდა მოხდეს ფოთლოვანი გამოკვება იმ პრეპარატების და იმ გამოყენებით, რომლებიც ჩვენ აღნიშნეთ, და ასევე უნდა მოხდეს წამლობა, მიუხედავად იმისა, რომ არ არის გავრცელება აღნიშნული დაავადებების და მავნებლების, მაგრამ რაც არის სახეზე, ის უმნიშვნელო რაოდენობით, მაინც მნიშვნელოვანია ჩატარდეს ეს ღონისძიება, რომ არ მოხდეს მისი გავრცელება და შემდეგ ჯანსაღ მცენარეზე და ჯანსაღ ნაყოფზე გავრცელება მისი. და ასევე მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი
მნიშვნელოვანი ღონისძიებაა კიდევ იმ ჩამოცვენილი ნაყოფების და ფოთლების მოგროვება და გატანა ნაკვეთიდან და შემდეგ მისი დაწვა, რომელიც არის ქარისგან ჩამოცვენილი ამ მომენტისთვის, ვინაიდან ეს ნაყოფები დაიწყებს დალპობას და შემდეგ ის სოკოს სპორები, რომელიც რპობის დროს მიმდინარეობს და ვითარდება ჩამოცვენილ ნაყოფში, გადავა უკვე ჯანსაღ მცენარეზე და გამოიწვევს ესეც პრობლემას. შეგახსენებთ, რომ აგროცენტრის სპეციალისტები ყოველთვის მზად არიან გაემგზავრონ თქვენს მეურნეობაში და ნაკვეთში არსებულ პრობლემებთან ბრძოლაში დახმარება გაგიწიონ. კონსულტაციის მიღება და პრეპარატების შეძენა შესაძლებელია მითითებულ ნომრებზე.